7 ნოემბერს დაგეგმილ საპროტესტო აქციას ქართული პარტია შეუერთდება სხვადასხვა არასამთავრობო და ახალგაზრდული ორგანიზაციების ინიციატივით. 7 ნოემბერს საქართველოს პარლამენტის შენობასთან სიმბოლური საპროტესტო აქცია გამართება, სადაც 2007 წლის 7 ნოემბერს განვითარებულ მოვლენებს კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ. აქციას რამდენიმე ოპოზიციური პარტია შეუერთდება. 2007 წლის 7 ნოემბერს ოპოზიციის საპროტესტო აქცია პოლიციამ ცრემლსადენი გაზის ხელკეტებისა და რეზინის ტყვიების გამოყენებით დაშალა. შეტაკებებისას რამდენიმე ათეული ადამიანი დაშავდა. I don't know.